ლობიო, ჯონჯოლი, კახური ზეთი, ძმარი, პომიდორი, ბევრი მწვანილი და გემრიელი სალათი მზადდება. ეს ჩამონათვალი ალბათ თქვენც გაგიკვირდათ, თუმცა რომ მოამზადებთ, მერე აუცილებლად მიხვდებით რაზეა საუბარი. პროდუქტები მოვიმარაგე 2 ნაბიჯიდან, ლობიო გავარჩიე, გავრეცხე კარგად და მოვხარშე. ამოვიტანე საკუჭნაოდან ჩემი დედამთილის ბებიის დროინდელი გობი და დავიწყე სალათის მომზადება. ყველაფერი უნდა დავჭრათ ისე როგორც ვიდეოში ხედავთ და რაც მთავარია ამ რეცეპტში არ არსებობს კონკრეტული დოზები. ყველაფერი უნდა გამოიყენოთ იმდენი, რამდენიც გაგიხარდებათ. გობზე მოვათავსოთ სიმინდის მარინადი, ჯონჯოლი, ხახვი, პომიდორი, ლობიოს მარცვლები, დაქუცმაცებული ნიგოზი და ბლომად ქინძი. მოვასხათ ძმარი და კახური ზეთი. არ გამოტოვოთ კახური ზეთი, რადგან განსაკუთრებულად უხდება. მოვაყაროთ ასევე პილპილი და მარილი, კარგად ამოვურიოთ და მივირთვათ კახურ შოტთან ერთად. ძალიან გემრიელია და არ დაგავიწყდეთ ყველა კერძი 2 ნაბიჯთან ერთად, ბევრად უფრო ბიუჯეტურია.